ბაჩუკინ არლაშვილი 27 წლისაა. ის ახლა საკუთარ სახლს არემონტებს. ვარხედოსანი. აუ მე თერმალია და სხვა ბას, ვარდას. იმსგავსად ასე შემდეგ. 2 წლის წინ ბაჩუკი თავისუფლების უკანონო აღკვეთის ბრალდებით დააპატიმრეს. თავისუფლება მან გოგონას შეუძლია. ის მოიტაცა. საპრობილეში ერთი თვეც არ გაუტარებია. ყოფილი პროფესიონერი ამბობს, რომ სახელმწიფოსგან საკმაოდ მნიშვნელოვანი დახმარება მიიღო. სახელმწიფოდან ძალიან დახმარება მიიღო, როდესაც ეს ამბობს. ქენა სანამ ამასიონით შეგავათი მოცა. ვიროდის აღება მოხდა, ფაქტის შეცილება მოხდა. ცოტა ხნის წინ მეგობრისგან არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატიის ინსტიტუტის შესახებ გაიგო, რომელიც ყოფილი პატიმრებისა და პროფესიონერების პრობლემებზე მუშაობს. ორგანიზაციის დახმარებით ხელსაწყოები იყიდა, რომლის საშუალებით როგორც თვითონამებს თავს ირჩენს. მუშაობის დაწყება მან მხოლოდ ხელსაწყოების შეძენის შემდეგ მოახერხა. არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატიის ინსტიტუტის პროექტი ყოფილი პატიმრების პატიმართა ოჯახის წევრებისა და პროფესიონერების რეაბილიტაციის კამპანია 2013 წლის ნოემბრიდან ხორციელდება. პროექტის მიზანი ყოფილი პატიმრების პროფესიონერებისა და მათი ოჯახის წევრების საზოგადოებაში რესოციალიზაციაა. უფრო კონკრეტულად პროექტის სამეგრელო სამუშაოების კოორდინატორი ხათუნა ვეჭვაია გვესაუბრება. პროექტით არის სხვადასხვა აქტივობები დაგეგმილი. ეს არის მათთვის ახალი პროფესიების მიწოდება. მათთვის ხელმისაწვდომი რო იყოს ბიზნესის დაწყება, ხელსაწყო ბიზნესის ჩამოყალიბებაში და განვითარებაში. სამედიცინო გამოკვლევები უტარდება ამ ადამიანებს. ეს არის სამედიცინო სერვისის მიწოდება ხდება პროექტის პარტნიორებში. ხათუნა ბაჭვაია გუყვება იმ ბიზნეს იდეების შესახებ, რომლებიც რეგიონში ყოფილ პატიმრებს, პროფესიონერებსა და მათი ოჯახის წევრებს დააფინანსეს. მათ მიერ მოწოდებული იყო ბიზნეს იდეები და დაფინანსებული იყო ეს ბიზნეს იდეები და ამ ბიზნეს იდეების საფუძველზე შეიქმნა ახალი სასათბურე მეურნეობა. შეიქმნა, ესე იგი, მოაწყვეს თევზის სასათბურე მეურნეობა. სამწყერე მეურნეობა, მეფრინველეობის მინი ფაბრიკა გახსნეს ამ პროექტის ფარგლებში, სასაუზმე გაიხსნა. სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან ბევრი ისეთი ინოვაციური რაღაცები მოიფიქრეს ადამიანებმა, რაც მანამდე არ ყოფილა სამეგრელოს რეგიონში. დაფინანსებულ ბიზნეს იდეებს შორისაა ეს სათბურიც. ოთხმა მეგობარმა ერთად შეადგინა უკვე არსებული სათბურის გაფართოების გეგმა, სადაც ბოსტნეული და დეკორატიული მცენარეები მოყავთ. ბოსტნეულს ადგილობრივ ბაზარზე დეკორატიულ მცენარეებს კი საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში ყიდიან. როგორც პირად საუბრებში ამბობენ, დემოკრატიის ინსტიტუტის დახმარებით მათი მოგება თანდათანობით იზრდება. ამიტომ სამომავლო გეგმებიც უფრო მასშტაბურია. აპირებენ დეკორატიული მცენარეები გაამრავლონ და მათი ექსპორტიც აწარმოონ. მიუხედავად წარმატებული საქმიანობისა, კამერის წინ გამოჩენას ყველა ერიდება. ხათუნა ბეჭვაია საზოგადოებისთვის ინფორმაციის მიწოდებას პოლიციის, გამგებლების, სოფლის რწმუნებულებისა და პროფესიის ბიუროს დახმარებით ახერხებს. ის გვესაუბრება პროექტის მნიშვნელობასა და საჭიროებებზე. პროექტის ფარგლებში მათი თვითშეფასება მართლა ამაღლა და ისინი უკვე ხანდელ დღეს ისე მწვავე და ისე მძიმე ფერებში და ისე შავ ფერებში არ უყურებენ. ისინი გრძნობენ თავს, რომ ისევ სჭირდება საოჯახს, ისევ სჭირდება საზოგადოებას და ეს არის ძალიან კარგი პროექტი მათთვის. ეთუკა 18 წლისაა. მან დემოკრატიის ინსტიტუტის პროექტის შესახებ ტელევიზიით გაიგო და გადაწყვიტა შანსი ხელიდან არ გაეშვა. დღეს ბათუმში ერთ-ერთ სალონში პრაქტიკებზე დადის. როდესაც მამაჩემი დააყავეს, მე შემიყავე არასრულწლოვანი, ეს შემთხვევა ძალიან ძიმე იყო. ფსიქოლოგიურადაც, რა თქმა უნდა, ფინანსებთანაც იყო დაკავშირებული. შემდეგ გავიგე ტელევიზიის საშუალებით, რომ არსებობდა ორგანიზაცია, რომელიც ჩემი სტატუსის მქონე ადამიანებს აფინანსებდა. ვირჩიებდა სტილისტის პროფესია. არითაც დიდი მადლობა მათ, ის მათ გამიწიეს დიდი დახმარება და დღეს მე ვარ აქ და ვწავლობ ამ პროფესიას. ლელო ბედინეიშვილი ეთუკა სოციალური აგენტია. ის ყოფილი პატიმრებისა და მათი ოჯახის წევრების მიმართ საზოგადოების დამოკიდებულებაზე გვესაუბრება. ზოგადად აზრი საზოგადოების არის ნეგატივური. აი, არ გინდა და უი ყოფილი პატიმარი და უი ნაცი ხარ, ეს სიტყვა არის ხშირად, ნაცი ხარ. ნახე, შეიძლება თუკას ვარიანტი არ იყოს ეს ასეთი გასამახვილებელი ყურადღება, მაგრამ ხშირად შეგხვედრია, რომ აი, და უი ნაცი ხარია.
ჩემი შვილი, ჩემ შვილს უყვარს ნაციხარი და ას როგორ შეიძლება? როგორც თუ კამბოს მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია დემოკრატიის ინსტიტუტის დახმარება და სასურველი პროფესიის შესწავლა. სწავლა მიდოდა ბავშვობიდან, მქონდა სურვილი ეს პროფესია შემესწავლა და ფინანსურადაც რა თქმა უნდა მჭირდებოდა გვერდში იყოს და დახმარება ვიღაცის. ამ ორგანიზაციამ და გამიწია დახმარება, რითაც მე შევძელი აკ მოძრა და ყველაზე კარგი დახმარება ის არის, რომ უწევთ გადამზადებაში ხელშეწყობას, დასაქმებაში ხელშეწყობას. გადამზადების ძალიან მრავალფეროვანი სპექტრია: საბუღალტრო კურსები, კომპიუტერული კურსები, ხელობის შესწავლა, პროფესიული კურსები. წამების მსხვერპლთა ფსიქოსოციალური და სამედიცინო რეაბილიტაციის ცენტრი GCRT 2007 წლიდან მუშაობს ყოფილ პატიმრებზე, რომლებიც წამების მსხვერპლნი არიან. ორგანიზაციის ხელმძღვანელის ნანა გორგელაძის განმარტებით, წამებად იცვლება არამარტო ფიზიკური, არამედ ფსიქოლოგიური შეურაცხყოფაც. წამება გარდა ფიზიკური ზემოქმედებისა მოიცავს აგრეთვე არაჰუმანურ, არაადამიანურ დამოკიდებულებას, შეურაცხყოფას, ფსიქოლოგიურ ზემოქმედებას და ჩვენი დაკვირვებით პრაქტიკულად აი ყველა ადამიანი ვინაც აი თეზე მეტი ან თუნდაც პირაზე მეტი იყოს საპრობილეში, ყველა არის წამების მსხვერპლი. ნანა გორგელაძის თქმით, ორგანიზაციაში მუშაობს ექიმი, ფსიქოლოგი და სოციალური მუშაკი. თითოეული ბენეფიციარისთვის იქნება რეაბილიტაციის გეგმა, რომლის მიხედვითაც ყოფილი პატიმარიან პროფესიონერი გადის გარკვეულ ეტაპებს. ნანა გვეყობა იმ დაავადებების შესახებ, რომლებიც ყველაზე მეტად გავრცელებულია ყოფილ პატიმრებში. ტუბერკულოზი მრავალს ჰქონდა გადატანილი, ცე ჰეპატიტი ძალიან ბევრს აქვს და ჰეპატიტის პრობლემა და ციროზის სტადიაში არის ბევრი, კუჭნაწლავი დაავადებული, საშარდე სისტემა, სხვადასხვა დაავადებები, საშარდე სისტემის მრავალი დაავადება, ძირითადად ესენი სახსრები, ნევროლოგიური დაზიანებები, ტრავმები. ნანა დიდმანიძე GCRT-ის ფსიქოლოგია. ის იმ ფსიქოლოგიური დარღვევების შესახებ გვიყვება, რომელიც ყველაზე მეტად აცხობს ყოფილ პატიმრებსა და პრობაციონერებს. კლინიკური მონაცემებით დიაგნოზებია, რა თქონდა, ადაპტაციის დარღვევები, დეპრესიული აშლილობა, შფოთვითი აშლილობა, პოსტტრავმატული სიმპტომატიკა, შერეული შფოთვითი და დეპრესიული აშლილობა შეიძლება იყოს. სამწუხაროდ ბევრია პიროვნული ცვლილების ფონ ცვლილებებით გამოწვეული აშლილობები და არის ამჟამად ბევრი რაღაც პრეპარატებზე ან ალკოჰოლზე დამოკიდებული უმედესობა. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის აჭარის ფილიალის ხელმძღვანელი გია ქარცევაძე ფიქრობს, რომ ყოფილი მსჯავრდებულების რესოციალიზაციის საუკეთესო საშუალება მათი დასაქმებაა, თუმცა ის ყურადღებას ამახვილებს იმ პრობლემებზე, რომელთა გამოც ისინი ძირითადად ვერ ახერხებენ მუშაობის დაწყებას. სარჩელის მოსვლის შემდეგ წარმოქმნის ქართული პერიოდი, თუ ის მონაკვეთი, რომელსაც მათ არ შემოწმდეთ საჯარო სექტორში სამსახურის დაწყება. ხო, რაც შეიძლება კერძო სექტორში, ამასთან მიმართებაში საზოგადოებრივ ჩამოყალიბებული მაგალითი პრაქტიკა არის ის, რომ ყოფილი მსჯავრდებულებთან ძირითადად დამსაქმებელი ირდება ურთიერთობას, მიუხედავად იმისა, რომ მას სამართლებრივი შესყიდვა არ აქვს. ან კერძო ბიზნესი ერთგვარი რისკის ქვეშ აიყენებს თავს. დასაქმება მიაჩნია ერთ-ერთ მთავარ პრობლემად არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატიის ინსტიტუტის აღმასრულებელი საბჭოს თავმჯდომარე გენო გელაძესაც. ის სახელმწიფო პროგრამების არარსებობაზე აკეთებს აქცენტს. პირველში პრობლემა არის რა, სტიგმა საზოგადოებაში დამკვიდრებული, რომ ეს ყოფილი პატიმრები, ანუ ციხეში ნაჯდომი ადამიანები არიან და უჭირთ დასაქმება. როგორც წესი, ეს ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემაა. სახელმწიფო ამას რა და განსაკუთრებით ხელშეწყობას აი მეთ ყოველდღე ვერ თავაზობს, აი მე სპეციფიკური პროგრამები ჩვენ არ აქვს ჯერჯერობით ქვეყანაში, რომელიც რაიმე ახალისებს და საწარმოებს დაასაქმონ ყოფილი პატიმრები, ხო? ძირითადი პრობლემა ის არის დასაქმება და საზოგადოების დამოკიდებულება, რომელიც ჯერჯერობით ვერ იცვლება, რომ აინდამ ეს ატომკაც ყოველას გონია რომ დამნაშავებია ადამიანები და ყოველას არა უმრავლესობას. გენოგელაძეს ეთანხმება გია ქარცევაძეც. ის ფიქრობს, რომ ერთჯერადი ღონისძიებები, რომითაც ცდილობს სახელმწიფო ყოფილი პატიმრებისა და პრობაციონერების დახმარებას, არ არის საკმარისი და საჭიროა კონკრეტული გეგმის შემუშავება. თუმცა ამავდროულად დასძენს, რომ რთული ეკონომიური მდგომარეობის გამო ქვეყანას ჯერ ამის საშუალება არ აქვს. გაწერილი სახელმწიფო პროგრამა, რომელიც მათ შეეხება და რამდენიმე ეტაპებს გაევლის და რაღაც ჩამოყალიბდება და რაღაც მიზანს მიაღწევს, ესეთი პროგრამა არ არსებობს. ზოგადად სახელმწიფო კონკრეტული ჩინოვნიკები ზრუნავენ, რაღაც აქციებს აწყობენ, რაღაც საქმეებში თავენ რამოდენიმე დასაქმებენ, მაგრამ ეს არის ერთეული შემთხვევა. ამ მიმართულებით უნდა იყოს კონკრეტული პროგრამა, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ საკმაოდ დიდ ხარჯებთან დაკავშირებული, რომ ეს
საშუალებაც არ აქვს სახელმწიფოს ამ ეტაპისთვის ფიქრობ რომ ჩვენი სახელმწიფო ამას ვერ შეძლებს. ჯანო მიმინაშვილი სასჯელ აღსრულების დაწესებულებიდან 2013 წელს ამნისტიით გამოვიდა. დახმარება სახელმწიფოსთვის არ უთხოვია. დემოკრატიის ინსტიტუტის მხარდაჭერით კი სამეგრელოში, სოფელ ინგლისის ცენტრში სასაუზმე გახსნა. მუშაობაში მეუღლეც ეხმარება. რაღაცნაირად მოგვიარსება, გვინდა რაღაცნაირი პატარა ბიზნესი მოგვიწყო ჩვენი და ამის შემდეგ ყველა ამოვიდა გვერდში. მეზობლებიც რაღაცნაირად ახასიათებდნენ ყველანაირად და მაგოფერდნენ ყველანაირად. დილით შეეს რაღაც ჩვენის ნახევარზე. ყავს ვიურად და ახლები, რაღაც ამ პატარაზე საბილოსთვის, სადღაც დავაჯე ნაუნდი დღეში 100 ვარამდე, ყველაზე პატარა 95 ლარი. მამუკა გაბისონია ყოფილი პრობაციონერია. მისი წისქვილი ერთადერთია თემში. პროექტის ფარგლებში მას შეუძინეს ელექტროწისქვილი, რომელიც სიმინდს ტაროიანად ფრქავს. რაც ჩინაური პირუტყვის საკვებად გამოიყენება. ასეთი სახის წისქვილი არ იყო ჩვენს თემში, ეს არის კოკის თემი და არც მიმდებარე თემებში და აი ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი გახდა ასეთი სახის დახმარება. მამუკას მეუღლის, ირუზა კაკავას თქმით, ყოველდღურად 100-დან 150-მდე კილოგრამს სიმინდს ფქვავენ. აფხაზეთის ადმინისტრაციულ საზღვართან მდებარე სოფელში მცხოვრები სოციალურად დაუცველი ოჯახისთვის ეს ისქული შემოსავლის ერთადერთი წყაროა. შემოსავალი სადღაც ყოველდღურად საშუალოდ რო ვთქვა, მაინც სადღაც 10-12 ლარი მაინც არის შემოსავალი, ეხლა იქ დანახარჯებიც არის, მაგრამ ყოველდღურად სუფთა თანხა, ასე რომ ვთქვა, შაქრისა და პურის თანხა მაინც არის, სადღაც 8-7 ლარი სუფთა თანხა მაინც რჩება და რა თქმა უნდა, და ეს ძალიან კარგია შემოსავალი, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ისე იგი უმუშევრები ვთქვა, უმუშევრები ვარ. სხვების მსგავსად, არც ამ შემთხვევაში მიმართავთ ხალხებისთვის და შესაბამისად არანაირი დახმარება არ მიუღიათ. პრობაცია მოიხლა ჩვენს მეუღლეს სადღაც ორი თვეა და პირდაპირ პირველი იყო ეს ორგანიზაცია, რომლის დახმარებითაც ახლა ჩვენ ამ პროექტს ვახორციელებთ. დიმიტრი ჭეიშვილი 2011 წლის 21 მაისს აჭარის ტელევიზიაში შეღწევისა და ბლოკირების მცდელობის ბრალდებით დააკავეს. 2013 წელს კი საქართველოს პარლამენტის გადაწყვეტილებით საპყრობილიდან პოლიტპატიმრის სტატუსით გაათავისუფლეს. მიუხედავად ხელისუფლების დაპირებისა, პოლიტპატიმრების საქმეების გადახედვა ამ დრომდე არ მომხდარა. მიუხედავად ჩვენი მოლოდინებისა, სურათი მივიღეთ სხვა და ეს იყო არა მარტო ჩვენი მოლოდინი, რიგ დარჩენილი ბევრ ადამიანს, რომელსაც ნამდვილად ერგება პოლიტპატიმრის სტატუსი თუ ჩვენ მოგვანიჭებს იმათაც. აი ეს ადამიანები ყველანი იყვნენ მოლოდინში იმისა, რომ შეიქმნებოდა ხარვეზების რამგენი კომისია, რაც სამწუხაროდ არ მოხდა და უვადოდ გადაიწია. იმის გამო თითქოს და სახელმწიფოს ამის საშუალება არ აქვს. საიეს აჭარის ფილიალის თავმჯდომარე ამბობს, რომ პოლიტპატიმრის სტატუსით გათავისუფლებულ ადამიანებზე სახელმწიფოს არ უზრუნია. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო მის ადამიანებს პოლიტპატიმრებად და გაათავისუფლა დაწესებულებებიდან. შემდეგ მათ მიმართ არანაირი ზრუნვა, როგორც ჩვენ ცნობილია, არანაირი მინიმალური ზრუნვა, ისინი ჩვეულებრივ პირობებში არიან, პოლიტპატიმრებთან ერთად რამოდენიმე ათასი ადამიანი გათავისუფლა, რომელიც პოლიტპატიმარი არა, მაგრამ გათავისუფლების შემდეგ ერთი და იგივე პირობებში აღმოჩნდნენ. გია ქართველაძე ფიქრობს, რომ სახელმწიფოს მხრიდან პოლიტპატიმრების მინიმალური დახმარება მათი საქმეების გადახედვა და განახლება. იურისტი იმედოვნებს, რომ ეს საკითხი დღის წესრიგში დადგება. კანონმდებლობაში არსებობს ნორმა, რომელიც ითქმის მარტივად, რომ ადამიანი, რომელიც არის ცნობილი საქართველოს პარლამენტის მიერ პოლიტპატიმრად, მას უფლება აქვს იმართოს სასამართლო და განაახლოს თავისი საქმე. ანუ წარმოება განაახლოს მინიმუმ თავიდან მაინც გაასაჯოს სასამართლომ ასეთ საქმე. ანუ ეს არის მინიმალური, რაც შეიძლება გაეკეთებინა სახელმწიფოს და შეიძლება გააკეთოს. დიმიტრი ჭეიშვილი მიაჩნია, რომ მათი საქმეების გადახედვაზე უფრო მნიშვნელოვანია დაისაჯონ ის ადამიანები, რომლებიც მის საქმეში ფიგურირებს. მაგალითად, მოწმეები. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ დაწინაურებული პროკურორი ზვიად ფხაკაძე და მოსამართლე ვერა დოლიძე, რომელმაც მას განაჩენი გამოუტანა. ჩვენ თუ ვწნეს პოლიტპატიმრებად, ანუ მათ განიხილეს საქმეები და ვიყავით ტყუილად დაპატიმრებული. ამ შემთხვევაში ჩვენი საქმის დაწყება კი არა, მთავარი მაგაზე უფრო მნიშვნელოვანი ჩვენ საქმეზე გადახედვა აუცილებლად უნდა მოხდეს, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია
მარტივი ლოგიკაა, ხო? მე ვინც მაქსია, თუ როგორ არის პოლიტიკური პატიმარი, ვინც მაქსია პოლიტიკური პატიმრად, ის უნდა დაისაჯოს. ეს ადამიანები, რომლებიც ამბობდნენ ცხულს და იძლეოდნენ სურჩვენებს, ისინი უნდა დაისაჯონ, ხო? და ეს არ ხდება რა, გადახედვაზეა საუბარი. დიმიტრი ჭეიშვილი ფიქრობს, რომ სახელმწიფო ვალდებულია იზრუნოს ყოფილ პატიმრებზე. პატიმარი არის დროებით იზოლირებული ადამიანი საზოგადოებისთვის, ის კონკრეტული დანაშაულისთვის იყის საჯელს და გარეთ რო გამოდის, ის არის ჩვეულებრივი ჩვენი თანამოქალაქე, რომელსაც უნდა ქონდეს იგივე უფლებები ზუსტად რითიც სარგებლობ ჩვენ და სანამ მიაღწევს იმ ეტაპებს, რის გზას ჩამორჩა იმ პერიოდის განმავლობაში, სანამ პატიმრობაში იყო, ამაში უნდა მიეხმაროს სახელმწიფო, სახელმწიფო უნდა იზრუნოს მის სოციალურ მდგომარეობაზეც, სახელმწიფო უნდა იზრუნოს მის ჯანდაცვაზე, სახელმწიფო უნდა იზრუნოს თავშესაფრის არ ქონ შემთხვევაში იმაზეც, რომ უნდა ქონდეს თავშესაფრი. რადახმარებას უწევს სახელმწიფო პრობაციონერებს. ამის გასარკვევა ჩვენ საქართველოს სასჯელ აღსრულებისა და პრობაციის სამინისტროს, პრობაციის ეროვნულ სააგენტოს დაუკავშირდება. წინასწარ, კითხვების წერილობით გაგზავნის შემდეგ, უწყებამ აჭარის ბიუროს უფროს დართონება ჩვენს კითხვებზე ეპასუხა. როინ თურმანიძე ამბობს, რომ მისი უწყების ფუნქცია პირობითი მსჯავრდებულების კონტროლთან ერთად მათი რესოციალიზაცია და რეაბილიტაციაა. ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის მიზნით 2014 წელს პრობაციის სააგენტოში შეიქმნა სარეაბილიტაციო სამმართველო, რომელიც დაკომპლექტებულია 59 კვალიფიციებული თანამშრომლით, აქედან 23 სოციალური მუშაკია, ხოლო 11 ფსიქოლოგი. ეს თანამშრომლები ეხმარებათ პირობით მსჯავრდებულებს და პირობით ვადამდე ადრე გათავისუფლებულ მსჯავრდებულებს რესოციალიზაციასა და სარეაბილიტაციო პროგრამებში ჩართვაში. კითხვაზე კონკრეტულად რა დახმარებას უწევს სარეაბილიტაციო სააგენტო პირობითი მსჯავრდის მქონე ადამიანებს, როინ თურმანიძე პასუხობს. სარეაბილიტაციო პროგრამები არის თვითდახმარების ჯგუფური შეხვედრები არის არასრულწლოვანთა და სრულწლოვან მსჯავრდებულთა ინდივიდუალური ფსიქოსოციალური კონსულტირება, ფსიქოდიაგნოსტირება, ფსიქოთერაპია, არტ თერაპია. არის ძალიან ჯგუფური კონსულტირება, ძალიან ბევრი პროგრამებია, რომლებიც ყველანაირად ხელს უწყობს მსჯავრდებულებს და პირობით ადამიანთა გათავისუფლებულებს. როინ თურმანიძის ინფორმაციით, პრობაციის ბიუროს სარეაბილიტაციო სააგენტოს დახმარებით, მხოლოდ 2014 წელს 315 ადამიანმა გაიარა ფსიქოსარეაბილიტაციო კურსი. პროფესიულ გადამზადებას და საგანმანათლებლო პროგრამებში ჩაერთო 137, ხოლო სამედიცინო ამსახურება მიიღო 40 პირმა. სულ მთელი ქვეყნის მასშტაბით საზოგადოებრივ კულტურულ საქმიანობებში ჩართულია 914 პრობაციონერი. პრობაციის ეროვნული სააგენტო აკეთებს ყველაფერს მსჯავრდებულთა რესოციალიზაციისთვის და მათი საზოგადოების ინტეგრაციისთვის, ამისათვის ახალი სამართველიც შეიქმნა. დიმიტრი ჭეიშვილი კი ამბობს, რომ ის პროგრამები, რომლებსაც სახელმწიფო ახორციელებს, არ არის საკმარისი პრობლემის მოსაგვარებლად, რადგან მათ ძირითადად მხოლოდ ფორმალური სახე აქვთ. სახელმწიფოს როლი არის მინიმალური და რასაც აკეთებს სახელმწიფო, იმასაც ისე აკეთებს, რომ აი ფურცელზე არის და რეალურად პატიმრებამდე ეს ინფორმაცია არ მიდის. იმიტომ რომ მე ჩემს ირგვლივ პატიმრებს ეს იკეთები არ გვიგზნია, არ გვინახე, არ გაგვიგია. ანუ თუ აკეთებენ სამწუხაროა ძალიან და თუ აკეთებენ ძალიან კარგია, მაგრამ თუ ვერ ავრცელებენ ინფორმაციას, ანუ ყველა დააკეთებენ, ყველა იხარჯება ფული. ყოფილი პატიმრის მოსაზრება საჭარის პრობაციის ბიუროს უფროსი ასე პასუხობს. თუ პრობაციის ბიუროს ან პრობაციის სააგენტოს ისინი სახელმწიფოთ აღწევენ, არის თქვენ როგორია ყველა მსჯავრდებულთან აბსოლუტურად არის გასაროდგება, ოფიცერი მუშაობს, აწვდის ინფორმაციებს, არის სოციალური მუშაკი, რომელიც აწვდიან ინფორმაციებს, არის ეს პროგრამები, არის სწავლის პროგრამები, არის პროფესიული გადამზადების პროგრამები, სურვილი სამი პირობით მსჯავრდებულებს მიმართ სახელმწიფო პრობაციის სააგენტოს მიუძღვნება ხელი და ყველასთან მიდის მუშაობა. დიმიტრი ჭეიშვილი ფიქრობს, რომ ყოფილ პატიმრებს სახელმწიფოზე მეტად არასამთავრობო ორგანიზაციები ეხმარება. თუმცა მისი შეფასებით არც ეს არის საკმარისი. არასამთავრობო ორგანიზაციების კვოტები არის იმდენად მცირე, რომ ისინი რეალურ შედეგამდე ვერ მიდიან. სახელმწიფო როლის სისუსტეზე საუბრობს თითქმის ყველა ყოფილი პატიმარი თუ პრობაციონერი. თუმცა ამაზე საჯაროდ საუბარს ყველა ერიდება. მოსაზრებას, რომ არასამთავრობო სექტორი უფრო მეტ დახმარებას უწევს ყოფილ პატიმრებსა და პრობაციონერებს, ვიდრე სახელმწიფო, არ ეთანხმება როინ თურმანიძე. არგუმენტი კი ასეთი აქვს. არასამთავრობო როლ უწევს ორგანო დახმარებას, ალბათ თვლიან, რომ სახელმწიფო აქ არაფერს შუაში არ ატარებს. სახელმწიფოს დახმარებით და არასამთავრობოს გარდაჯერით ხდება ეს. სახელმწიფო ამის სამართლებს არასამთავრობო ორგანიზაციათან შეგვესაბყოთ?
სახელმწიფო ამის სამართლებს არასამთავრობოებთან დასაქმებაში ახლა 57-მა ადამიანმა 57 ადამიანი დასაქმდა ეს მარტო აჭარაში საქართველოს მასშტაბით ეს პროფესიონალური სააგენტოს დახმარებით დასაქმდა ეს და არ გეხმარებაო აბა როგორც ბატონი როინი ამბობს, პროფესიის ეროვნულმა სააგენტომ 2014 წელს საქართველოს მასშტაბით 57 ადამიანი დაასაქმა. მაშინ, როცა დემოკრატიის ინსტიტუტმა ბოლო 8 თვის განმავლობაში მხოლოდ აჭარისა და სამეგრელოს რეგიონებში 69 ადამიანს დაუფინანსა ბიზნეს იდეა. რამოდენიმეს კი რეკომენდაცია გაუწია კერძო სექტორში მუშაობის დასაწყებად. აჭარის მასშტაბით დასაქმებული არის ჩვენი ინიციატივით დასაქმებული არის 5 გეომზარდებული სხვადასხვა სადელეგაციო პროგრამებში მიღებული აქვს 22 GCRD დემოკრატიის ინსტიტუტი 22 ევროპ სამდებულს დემოკრატიის ინსტიტუტი რომ ანუ ეხმარებოდა დაასაქმოს ეს ჩვენი გადამისამართებით თვითონ ხომ აქვს პროგრამას და თვითონაც ეძებს ოპერ პატრონებს და მუშაობს ეს 22 ჩვენი გადამისამართებით სახელმწიფო ეხმარება, ეხმარება იმით, რომ უარესამთავრობო ორგანიზაციებთან ამისამართებს თუ თვითონ ეხმარება საკუთარი სახსრებით, საკუთარი ბიუჯეტით, საკუთარი პროგრამით და ინიციატივებით. ну სახელმწიფო ჩვენ სახელმწიფო წარმოადგენთა ჩვენ რაც ახლა თქვი და რაც ჩამოთვალე ის არის ჩვენი დახმარება მათ მიმართ. ჩვენი მიზანი არის მათი რესოციალიზაცია და საზოგადოებაში რეინტეგრაცია. საიასიურის ზგია ქარცივაძეს მიაჩნია, რომ მიუხედავად არასამთავრობო ორგანიზაციების აქტიურობისა, მათი როლი ვერ იქნება საკმარისი ამ ტიპის პრობლემების გადასაჭრელად, თუ სახელმწიფო უფრო მეტ პასუხისმგებლობას არ აიღებს. არასამთავრობო ორგანიზაციების ან ორგანიზაციის მნიშვნელობა ვერ იქნება გარდამტეხი სახელმწიფო პოლიტიკისთვის, აქ საჭიროა სახელმწიფო პოლიტიკა. სახელმწიფო პოლიტიკაში საკმაოდ ძვირი ფუფუნებაა, რომელიც საშუალებას ჩვენ სახელმწიფო სამართლებს გააჩნია. გენოგელაძე ფიქრობს, რომ შეუძლებელია რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაციამ სრულად შეძლოს არსებული მდგომარეობის შეცვლა. იგი ამბობს, რომ პრობლემის მოგვარების ერთადერთი გზა სახელმწიფო პროგრამის შექმნა, რომელიც იზრუნებს ყოფილ პატიმრებზე, პოლიტპატიმრებსა და პროფესიონერებზე. ვერც ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია, არასამთავრობო ორგანიზაცია, რაც არ უნდა დიდი პროგრამები გააჩნდეს, ვერ იქნება საკმარისი ზოგადად ყოფილი პატიმრების, პატიმართა ოჯახების და პირობის ჯავდებულების პრობლემების მოგვარებისთვის. ეს არის შეუძლებელი, უნდა არსებობდეს სახელმწიფო სტრატეგია, სახელმწიფო პროგრამა, რომელიც მოიცავს ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე ამ ადამიანის პრობლემების მოგვარების სერვისებს. სხვაგვარად შეუძლებელია, რა, ვერაიმე ვერ დამაჯერებს მე იმას, რომ რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაცია სრულად დაფარავს აი ამ სფეროს. შეუძლებელია. ნანა გორგელაძე ფიქრობს, რომ არასამთავრობო სექტორს უფრო მეტი გამოცდილება აქვს ამ მიმართულებით, მაგრამ ამავდროულად ამბობს, რომ სახელმწიფომ უკვე გადადგა პირველი ნაბიჯები და იმედოვნებს, რომ მისი მუშაობა მომავალში უფრო ეფექტური იქნება. ჩემი აზრით უფრო მეტი გამოცდილება აქვს არასამთავრობო სექტორს, იმიტომ რომ ფაბალი წერია ამ მიმართულებით მუშაობდა. სახელმწიფო სტრუქტურებში ეს მიმართულება რეაბილიტაციის მიმართულება არის. ეხლა სახელმწიფომ გადადგა უკვე ნაბიჯები, ფსიქოლოგის შტატი და ამ და ყველა რეგიონში მე ვფიქრობ ეს პირველი ნაბიჯია, რომელიც სათავეში იქნება გავრცობილი და უფრო მასშტაბურ სახეს მიიღებს და რეალური შედეგები ექნება. საქართველოს სასჯელო აღჭურვებისა და პრობაციის სამინისტროს მიერ მოწოდებული ოფიციალური ინფორმაციით 2012 წლის 1 ოქტომბრის მდგომარეობით დაწესებულებაში იმყოფებოდა 22312 პატიმარი. 2014 წლის 24 აპრილის მდგომარეობით კი 9849 პატიმარი. 2013 წლის იანვრიდან 2014 წლის ივნისამდე ამნისტია შეეხო 17725 მშავდებულს და ბრალდებულს. გენოგელაძე ამბობს, რომ სახელმწიფო არ იყო მზად ფართომასშტაბიანი ამნისტიისთვის. ფართომასშტაბიანი ამნისტია საჭირო იყო, კარგი იყო, მაგრამ ამას უნდა დახვედროდა სახელმწიფო მზად. სახელმწიფო არ იყო მზად, აი ამდენი ადამიანის თავისუფლებაში ყოფი ადამიანის ხარდაჭერისთვის. 2012 წლის 1 ოქტომბრიდან დღემდე პირობით ვადამდე გათავისუფლდა 2874 ადამიანი, ხოლო 30 პატიმარს სასჯელი საზოგადოებისთვის სასარგებლოს შრომით შეეცვალა.